ვერასდროს წარმოიდგენს წინასწარ იმას, თუ რა უტრიალებს თავში თაკოჩხეიძეს ან თბილისის მოდის კვირეულის რომელიმე სხვა ორგანიზატორს. შემოქმედებითი ჯგუფი, რომელიც წლებია თბილისში მოდის ამინსკვი წინასწარმეტყველებს, ტრადიციულად მოულოდნელობებით ახსავსე და მოსალოდნელად მომზადებულია. 27 ოქტომბერს თბილისის რიგით მეათე მოდის კვირეული იწყება. ასე რომ ფეშენ ვიკის ორგანიზატორები და კვირეულის მხარდამჭერები ბოლო დეტალებს პრესკონფერენციაზე სასტუმრო თბილისი რუმსში გვაცნობენ. მინდა მადლობა გადავხადო თბილისის მერეს და კულტურის სამინისტროს, რომლებიც არიან მხარდამჭერები თბილისის მოდის კვირეულის. აქვე ვიწყიროთ ჩამოდის 30-მდე საერთაშორისო სტუმარი, რომელიც ფართოდ გააშუქებს თბილისის მოდის კვირეულს, დიზაინერებს, ჩვენს ქალაქს, რაც ძალიან დიდი, ასე ვთქვათ, პიარია ჩვენი ქვეყნისთვის. ზოგადად თბილისის მოდის კვირეული კარგი შესაძლებლობაა ქვეყნის პოპულარიზაციის კუთხით საერთაშორისო ბაზარზე, იმიტომ რომ მოდა მოგახსენებათ კულტურის მნიშვნელოვან ნაწილს წარმოადგენს, ხოლო კულტურა ჩვენი ერთ-ერთი წამყვანი ტურისტული პროდუქტია. შესაბამისად, ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაცია მიესალმება მსგავს ინიციატივას და მზად არის აქტიურად ჩაერთოს მის წარმატებით განხორციელებაში. წელს თბილისის მოდის კვირეულზე მონაწილეობას 20-მდე დიზაინერი იღებს, თუმცა ამხრივაც ორგანიზატორები რამოდენიმე სიახლეს გვანდობენ. წელს ჩვენებებში მონაწილეობას არღებულობს დათუნა სულიკაშვილი. სამაგიეროდ სტუმრებს ანუკი არეშიძის ჩვენების ნახვის საშუალება ექნებათ. მოქმედი დიზაინერები, რომლებიც მუდამ მუშაობენ მთელი წლის განმავლობაში, მათთვის აუცილებელია წელიწადში ორჯერ ჩვენების გამართვა. კონკრეტულ შემთხვევაში, იგივე დათუნას ვიტყოდ, თუ სხვა დიზაინერს, იყო მაგალითად შემთხვევები, რომ ვიღაცა სეზონს, შეიძლება რომ ვიღაცა დიზაინერმა ჩააგდო სეზონი და შემდეგ სეზონში მიიღოს მონაწილეობა. შეიძლება იმის გამო, რომ კოლექცია არ აქვს მზად და ასე შემდეგ, ბევრი სხვა პრობლემები. რაც შეეხება ანუკის, ანუკი პირველი პერსონალური ჩვენება გააკეთა გასულ სეზონზე თბილისში და ეხა ისიც ჩაერთო, ესე ვთქვათ, აი ამ რაღაცა, როგორ ვთქვა, აი ამ მუშაობის პროცესში და მისთვისაც აუცილებელია, რომ მოდის კვირეულში მიიღოს მონაწილეობა. თბილისის მოდის კვირეულმა ბინა ამჯერად მეიდან ჯგუფის ახალ სივრცეში, აღმაშენებლის 61 ნომერში მდებარე დიზაინ ცენტრში დაიდო. თუმცა ამის პარალელურად რამოდენიმე ჩვენება განსხვავებულ ლოკაციებზე შედგება. მაგალითად, ავთანდილი, რომელიც მოდის კვირეულის სავიზიტო ბარათად იქცა, თავის კოლექციას შატო მუხრანში გაგვაცნობს. თამუნაინგო როყვა ჩვენებას თბილისი რუმსში გამართავს. აი, მოდის კვირეულს ახლა ჩემოერთებულმა ანუკი არეშიძემ კი 60-ის საჩვენებლად ეროვნული ბიბლიოთეკაში არჩია. ავარჩიეთ ახალი სივრცე ჩვენი უცვლელი პარტნიორის მეიდან ჯგუფის. ეს არის აღმაშენებელი 61-ში მდებარე დიზაინ ცენტრი, ჯერ უცნობი ფართო საზოგადოებისთვის, და აი აქ იქნება 30 მეტრიანი გრძელი პოდიუმი, რომელზეც დიზაინერები გაგიჟდნენ, იმიტომ რომ მართლა ესეთ სივრცე არ ქონიათ. იქნება ძალიან ბევრი ადგილი და გრძელი ფრონტ რო, რაც ყოველთვის პრობლემაა ხოლმე, და ბევრი ადამიანი ერთდროულად პირველი რიგიდან შეაფასებს კოლექციას და თვითონ საღონისძიებო სივრცეში იქნება სხვადასხვა სართულები ათვისებული, სადაც გვექნება შოურუმები, აქსესუარების გამოფენები. მოდის კვირეულის ბოლო პრესკონფერენციაზე თაკოჩხეიძემ საინტერესო სიახლეს გაგვანდო. გარდა იმისა, რომ ცნობილი ფოტოხელოვანი გრეგორი რეჯინი თბილისის მოდის კვირეულში პარტნიორის სახით AP სტუდიოსთან ერთადაა ჩართული, ეს უკანასკნელი სტუმრებს პირველად დიზაინერის ამპლუაში მოევლინება. ეს ერთგვარი ექსპერიმენტია. არ ვარ დიზაინერი, არ ვიქნები დიზაინერი არასდროს და ამ ექსპერიმენტზე დავწმუნდი, რომ ეს არ არის ჩემი. ვუდგები ამას უფრო, ასე ვთქვათ, მარტივად. შევეცდები მაქსიმალურად, რომ კოლექცია იყოს იყოს გამოვიდეს ready to wear, აი ესე იყიდეთ, ჩაიცვი. ალბათ ყველაზე საინტერესო არის ის, რომ ჩვენ გვექნება ღია ლაბორატორია, AP Studios ლაბორატორია, რომელიც განთავსდება შიგ ლოკაციაში და ნებისმიერ სტუმარს შეიძლება ექნება საშუალება ნახოს წინა დღის მასალები, უფრო პრინტ ვერსიით.
ტრადიციულად მოდის კვირეულის ფარგლებში ჩვენებების პარალელურად არაერთი მასტერკლასი თუ შეხვედრა გამართება. პირველად Fashion Week-ის ისტორიაში მთელი კვირის მანძილზე სტუმრებს შოურუმის დათვალიერების და კოლექციების ადგილზე შეძენის საშუალება ექნებათ. იმაზე აღარ ვსაუბრობთ, რომ ამ დღეების განმავლობაში თბილისს არაერთი მნიშვნელოვანი უცხოელი სტუმარი, ბაერი თუ მედიის წარმომადგენელი ეწვევა. ასე რომ, bon voyage თბილისის მოდის კვირეულში.